კარგი, მოდი გადავიდეთ მსოფლიო ამბებზე. შენელებული ეკონომიკური მაჩვენებლების გასაზრდელად ჩინეთის მთავრობამ ახალი პროგრამა წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში 100-მდე ვიწრო პროფილური ინდუსტრიული ქალაქი გაშენდება. ყოველი ასეთი ახალი ქალაქის ფართობი დაახლოებით 3 კვადრატულ კილომეტრს მოიცავს, თითოეული მათგანი ერთ დარგზე იქნება კონცენტრირებული. მაგალითად, კომპიუტერული პროგრამების შექმნა, აბრეშუმის წარმოება და წინდების კერვაც კი და შეღავათებსაც ერთი კონკრეტული დარგის განვითარების ის მიიღებს. ჩვენ CCTV-ს მიერ გავრცელებულ მასალას უკვე ტრადიციად ქცეული ამბავი კოსოვოდან, კოსოვოს პარლამენტში ოპოზიციის წარმომადგენლებმა უკვე მეცხრედ გაუშვეს ცხელმსადენი გაზი ამ რადიკალური ზომით კოსოვოს ოპოზიცია იმ კანონს აპროტესტებს, რომლის მიხედვითაც სერბულ უმცირესობას პოლიტიკური საქმიანობისთვის მეზობელი ბელგრადიდან ფინანსური გადარიცხვების მიღება შეუძლია. ამ კანონის გაუქმებასთან ერთად ოპოზიცია ვადამდელ არჩევნებსაც მოითხოვდა, თუმცა მსგავს ინციდენტებს მიჩვეული პარლამენტარები შეტევას წინაღებით შეხვდნენ და მცირე პაუზის შემდეგ პარლამენტის სესია უკვე ნიღბებით გაგრძელდა. Under the deal, Kosovo's ethnic Serb minority has great local government powers and the possibility of financing it. This tradition is held by the Baikada. The photographers are also able to get the area of the air. The first release of tear gas provoked a 10-minute pause, but the session continued. გაზის ადმირ რაღაცა განსაკუთრებული ტოლო აქვს ამ ხალხს და ვერ გავიგე რამაზე. კარგი. მოგახსენება, რუსეთი აპირებს ირანს გადასცეს სარაკეტო თავდაცვის სისტემა S-300 და დღეს ოფიციალური განცხადება გაკეთდა ვადებთან დაკავშირებით. კომპანია როსტეკის წარმომადგენლების სიტყვებით, ირანი ახალ სარაკეტო სისტემას რუსეთისგან აგვისტოში ან სექტემბერში უნდა ელოდოს. რუსეთისა და ირანის 2015 წლის ნოემბრის შეთანხმებით S-300 კომპლექსი ირანს უკვე თებერვალში უნდა მიეღო. This comes as Moscow has on numerous occasions reneged on its promise of delivering the missile system. ნიუ-იორკის სასამართლომ გამოიტანა ვერდიქტი, რომლის მიხედვითაც ირანს დააკისრა 11 მილიარდ დოლარამდე კომპენსაციის გადახდა 11 სექტემბრის ტერაქტებში დაღუპული ადამიანების ნათესავებისთვის და დაზარალებული კომპანიებისთვის. სასამართლოს განცხადებით 11 სექტემბრის რამდენიმე ორგანიზატორი შეერთებულ შტატებში ირანის გავლით მოხვდა, თუმცა მათ პასპორტებში ირანის სასაზღვრო კონტროლის ბეჭედი არ აღენიშნებოდა. შესაბამისად, სასამართლოს აზრით, ირანმა ვერ დაამტკიცა, რომ ის არიღებდა მონაწილეობას ამ ტერაქტების მომზადებაში. ირანის ხელისუფლების უფლება ბრალდებას უარყოფს და აღნიშნავს, რომ 19-დან 15 ტერორისტი საუდის არაბეთის წარმომადგენელია, თუმცა შეერთებულ შტატებს ამ ქვეყნისთვის ბრალდებები არ წაუყენებია. The running terror camps. Ramzi bin al-Shib, the government says, trained the 9/11 hijackers and money men Ali Abdul Aziz Ali and Mustafa al-Hassawi allegedly helped pay for the attack. ეს ყო ბოლო ინფორმაცია რუბრიკაში მსოფლიო ამბები.